მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ის წრიული ტარო, ტარო რაიდერ ვეითი, ლოს კარაბეოს გამოცემა. ძალიან ლამაზი, ძალიან კარგი, ძალიან ინფორმატიული. Და რითი აღსანიშნავი ეს დასტა? Პერიოდებს გვეუბნება, რამდენად ახლოს არის ან შორს ჩვენგან აი კარგი სიტუაციები და აი ესეთი გვაფრთხილებს კიდევაც გვაფრთხილებს რომ აი ასეთ სიტუაციაში ასე უნდა მოიქცე და ასე არ უნდა მოიქცე. Მოკლედ ესე იგი საუბრობ სპონტანურად დავუსვავ შეკითხვებს ყოველგვარი დაგეგმვის გარეშე და ყოველგვარი სქემის გარეშე თქვენი სიტუაცია რა მოდის თქვენკენ, რა სიტუაციაში იმყოფებით, რა სიტუაცია მოდის თქვენკენ, როგორ უნდა მოიქცეთ, სამყაროდან გამოწვევები, აგრეთვე წყალქვეშა დინებები რა უნდა გაითვალისწინოთ და ასე და ასე შემდეგ. ნახოთ აბა რა ინფორმაცია იქნება. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო. ხედავთ ხო როგორც ვჩეხავ, ნახეთ. Da, așa te sfaturi ale pe mitoro. Gacinia rogoraris amotriale bulic arti, amasat smișnul obac, șeileba ai ase, ego șeileba ase. Da, mitom vatriale ai ase. Ese egip, irveli șekit hua. Camuicerit arusarhe, visa sarga mugiceriat roma arga mugcet, ai ase tim. Sageru gașlebi. Როგორ ხედავთ თქვენ თქვენ სიტუაციას? Აბა ვნახოთ ერთი. Ვნახოთ როგორი განწყობის აუდიტორიაა ახლა ჩემს წინაშე. Ზოგადად, საერთო ჯამში. Როგორი განწყობის არის აუდიტორია, რომელიც ახლა მიყურებს და მისმენს? Აბა ვნახოთ პირველ რიგში შევეკითხოთ ეს. Განწყობი აუდიტორიის განწყობა მაინტერესებს ჩემს მიმართ. Ხო, აქ ასეთი სიტუაცია არის. Auditorias aintereseps ziritadat tsarsulze da agretve pirovnebaze romelits gadis tu shemodis ragat situatsiashi ragat ai eseti situatsia ragat gulis tsqeta aqs auditorias umetes shemtkhovashi vamo qelas ara umetes shemtkhovashi adamianebs aqt ragat gulis tsqeta da fikri upro negativze upro tsarsulze upro moqeniloba aris kho ratom რატომ ჩემოკარგებო? პირიქით პოზიტიურად უნდა იყოთ, იმიტომ რომ რასაც ვასხივებთ, იმასვე ვიზიდავთ. სამყარო მუშაობს ასეთი პრინციპით. მსგავსი იზიდავს მსგავს. რასაც თქვენ ასხივებთ, იმას მოიზიდავთ. ასე რომ არ გინდათ დეპრესია, არ გინდათ ცრემლები და ტირილი წარსულზე, რაც იყო, იყო, წავიდა, წავიდეს. და ნახოთ ახლა გადავდგათ ნაბიჯები წინ, ხო? ცხოვრება გრძელდება. Ცხოვრება გრძელდება ჩემო კარგებო. Ნახოთ წინ. Ვარდება და ვარდება არკანები. Როგორ ხედავთ თქვენ? Მაინტერესებს აბა ეხლა ნახოთ. Ეხლა. 1 2 3 თქვენ, თქვენი ფიქრები, თქვენი მდგომარეობა, თქვენი ენერგეტიკა. Თქვენი ეგრეთ წოდებული პალასა, რა ენერგეტიკულ ველზე იმყოფებით, რა გზას გადიხართ? Აბა ნახოთ. ამოვატრიალოთ ახლა სათი დაოთ პირველი. Აქ ჩანს ადამიანი, ნახეთ, ესევე შემოვატრიალებ. Აქ ჩანს ადამიანი და სხვადასხვა გადახრილია მარჯვნივ, ხედავთ? Ანუ ესე იგი, ჩემი მხრიდან არის მარცხნივ გადახრილი და თქვენთან როგორ მოჩანს? თქვენთანაც ასე. Მოკლედ არის ადამიანი, რომელიც შეიძლება თქვენ იყოთ ეს. ეს პიროვნება, რომელიც არჩევანს ვერ აკეთებს, როგორ მოიქცეს, არ იცის. აქვს რაღაცა გეგმები, მიზნები, ჩანაფიქრები, ნაბიჯის გადადგმა სურს, მაგრამ რაღაცა აფრკოლებს, რაღაცა უშლის ხელ, თითქოს წარსულის რაღაცა პროცესები მოყვება კიდევ, ინერციით მოდის წარსულიდან, რაც უშლის ხელს. აი ეს რაღაცები აქვს ჯერ მოსაგვარებელი, მოსაწესრიგებელი, დასალაგებელი და შემდეგ გაიხსნება გზები და გაიხსნება საშუალება, რომ ამ ადამიანმა გადადგას ნაბიჯები. Ținau de șunt hovași, Adamians Aux, Marto Ceana Picrebi,
და ის ნაბიჯს ვერ დგას. Სურვილი. Სურვილი, გეგმები, მიზნები, მაგრამ ნაბიჯს ვერ დგას. Აბა შევხედოთ მეორე არკანი რა შვება. Რა არის ეს? Აა, ესე იგი, ესე ამოვატრიალე და აი ეს ხო ჩანს ხო? Აი ნახეთ. Აქ ჩანს რვიანის მონეტები. Stor poziția și nișnaus ai ese. Ese are activoba, mușaoba, ședexro hedavs adamianiho, ședexrom hedavs da, rțmenitrom aris axilirom, dadgeba drorom, ai repsam, tavis date sils, rats, rasats moimtis adamianimas ai repsho, anu tavis nașroms, mușaobs da ai reps, magram nahita krahteba are amotrialepuli. Are ამოტრიალებული, ანუ თქვენი განწყობა ჩანს აქ, რომ თქვენ არ გაქვთ სურვილი და ნება, რომ საერთოდ რამე გააკეთოთ. Აი, აქტივობა არ ჩანს, სტაგნაცია, თქვენი ემოციური მდგომარეობა მთლიანად აისახება თქვენს საქმიანობაზე. Იმისათვის, რომ თქვენი საქმე დაიძრას, ამისათვის ემოციური მდგომარეობა უნდა მოწესრიგდეს. Თქვენა გეგმები გაქვთ. Როგორ აპირებთ ამ გეგმების ასრულებას და გეგმების განხორციელებას თუ არ იაქტიურეთ? Რა თქმა უნდა, აქტივობაა საჭირო, ხო? Ანუ აი ეს არკანი უნდა ამოვატრიალოთ აი ასე. Სწორ პოზიციაში უნდა დადგეს, ხო ესია? Ხალისი, რწმენა, იმედი და აქტიურობა. Და ხოლოდ ამის შემდეგ გაიხსნება გზები. Da, ეს არგანი რომელიც არის ესე გადატრიალებული, ესეც სწორ პოზიციაში დადგება და გამოჩნდება გზა და ნაბიჯის გადადგმაც. Ეხლა ესე ხედავთ. Აბა ვნახოთ მესამე არგანს რა პასუხი აქვს თქვენზე, თქვენ სიხლანდელ მდგომარეობაზე. თქვენი განცდები ჩანს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით გაჩვენოთ. Ნახეთ. Აი თქვენი განცდები პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Ეს რა თქმა უნდა ყველას არ ეხება. Ვისაც ეხება, ის მიხვდება, ხო? Აი აქ არის გული, რომელიც არის გულნატკენი, ხო? Ადამიანი, რომელიც არის გულნატკენი. Სამი ხმალი და გული, ხო? Აი რაღაც ესეთი ტკივილი. ტკივილი ჩანს ამ სურათიდან, რა? Ეს არის ემოციური ტკივილი. Აი ესე ჩანს ეს. Მოდით ვნახოთ ახლა სათითაოდ გავშიფროთ ახლა ჩვენ ეს სამი არკანი. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა ასე ჩანს. Რომ ხალისი არ გაქვთ მუშაობის, ხალისი არ გაქვთ აქტიურობის, რადგანაც თქვენი მოსაზრებით დასრულდა პირადი ურთიერთობა. Დასრულდა, შეიძლება დასრულდეს პირადი ურთიერთობა, მაგრამ ამით ხომ არ სრულდება ჩვენი ცხოვრება, ხო ესეა? ცხოვრება გრძელდება. Da, ძალიან საინტერესოა, მინდა გითხრათ, ცხოვრება არის ძალიან საინტერესო. Უბრალოდ ადამიანები ქმნიან ცხოვრებას, უინტერესო, სწორედ თვითონ ცხოვრება არის ძალიან საინტერესო. Მოდით შევდეთ ნახოთ, აბა სათითაოდ ახლა გავშიფროთ ჩვენ ეს სამი არკანი. Თქვენ სამი, თქვენ აი ასე დაგახასიათეთ ამ სამმა კარტმა. Აბა ნახოთ ახლა პირველი, სადაც ფიქრობთ, აი როგორ მოიქცეთ რა, ნაერად მოიქცეთ და ნაბიჯს რო ვერ დგათ. Აი ეს ნახეთ, აი ეს. შეგახსენებთ, აი ეს. ნახოთ აბა პასუხი ქვემოთ. Წყალქვეშა დინებები ჩანს. Წყალქვეშა დინებები ახლა ნახეთ როგორი რაღაცაა. თქვენ გაქვთ პოტენციალი, გაქვთ უნარი, რომ განახორციელოთ სასწაულები. Სასწაულები თქვენ ცხოვრებაში აქ ჩანხართ თქვენ. Როგორც ჯადოქარი, აი ასეთნაირად თქვენ ფლობთ რაღაცა სხვადასხვა ბერკეტებს, ჭკუა, გონება, დიპლომატია, ლოგიკა, რაღაც ენერგეტიკა. Უბრალოდ აი ეხლა ამ სიტუაციამ, რომელი სიტუაციაც არის დღეს თქვენთან, პირად საკითხებთან დაკავშირებით, რაღაცნაირად დაგჭკუნათ, ხო? რაღაცნაირად მოხდა ეს, რომ დაგასუსტათ აი ამ ენერგიამ, მაგრამ თქვენში არის უზარმაზარი ენერგია, სასწაულმომქმედი პირდაპირ. Აბა ვნახოთ, როგორ შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ თქვენ ეს ენერგიები. Აბა ვნახოთ, რა შეგიძლიათ გააკეთოთ ადამიანი, რომელიც ამოვიდა როგორც მაგი. კი ბატონო, ჩანხართ როგორც ქველმოქმედი. ძალიან კეთილი, კეთილშობილი. ღვთისმიერი ადამიანი, მართლაც ქველმოქმედი. თქვენ ალბათ ფიქრობთ, რომ ძალიან ბევრი გაქვთ გაცემული, იმაზე მეტი რაც შეგეძლოთ, ხო?
ეს შეიძლება ეხებოდეს ფინანსებს, შეიძლება ეხებოდეს გრძნობებს. Თუ პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობთ, მაშინ ვიტყოდი რომ თქვენ იხარჯებით, საერთოდ როცა შეყვარებული ხართ, თქვენ იხარჯებით. Აი სიყვარულს გასცემთ უზომოდ, გესმით? Და ნუ ჩემი რჩევა ასეთია, რომ როცა ადამიანს შეიყვარებთ, ხო, მასთან მას ცოტა უნდა დააკლოთ ეს გრძნობა და ცოტა უნდა აეჭვიანოთ, თუ გინდათ რომ შეინარჩუნოთ ეს პიროვნება. Თუ მთლიანად დაიხარჯებით და თუ მთლიანად მისცემთ თქვენს პარტნიორს, რომ წაიკითხოს თქვენი სული, მაშინ თქვენ საინტერესო აღარ იქნებით მისთვის, შემოკარგო. ცოტა უნდა დატოვოთ რაღაცა საინტერესო, ხო? Საინტერესო რომ მისცეთ იმ თქვენს პარტნიორს, ასე ვთქვათ, საშუალება, რომ რაღაცნაირად ბოლომდე ამოუცნობი უნდა იყოთ თქვენ მისთვის და საინტერესო. Მოკლედ, აი ასეთი სიტუაცია ჩანს პიროვნება, ქველმოქმედი, რომელიც იხარჯება როგორც ფინანსურად, ასევე ენერგეტიკულად. Შემდეგ გადავიდეთ აი ამ მეორე არკანზე, სადაც ჩანს სტაგნაცია. ხო? Სტაგნაცია, უმოქმედობა. Ხო, აღნიშნეთ, რომ ეს არის მოქმედება, ეს არის უმოქმედობა. ნახეთ? Აი ახლა ეს თქვენი სულიერი მდგომარეობა აისახება ამ არკანზე. Თქვენი ემოციები პირდაპირ აი ხალის გაგარგვინებთ რომ რამე გააკეთოთ საერთოდ. ასე არ ვარგა. ეს რა თქმა უნდა არის დროებითი. ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ აქ თქვენი პოტენციალი ჩანს უზარმაზარი. აბა ვნახოთ ერთი აი ამ აქტივობასთან დაკავშირებით. კი ბატონო. აქ ჩანს თქვენი თქვენი სევდა ჩანს, ასე ვთქვათ, გლოვობთ ამ ურთიერთობას რა. Ловобт ай ам пировнебис гаслас ам ам пировнебис мхарес сиқварулис арарсебобас да дасрулебас ай асе вткват ай ам пчалепши ам гловаши харт модит внахот родис дамтавдеба ки батоно ძალიან карге аркани амовида ай нахет харт молодинши рос ყველაფერი дамтавдеба да дасрулдеба კიდევაც და თქვენ როგორც ай самқаро бонусების сахит гаძლევთ did models რომელიც დაასტაბილურობს ამ თქვენს ეგრეთ წოდებულ დარტს. აა კრახი სიყვარულში, რომელსაც თქვენ აი ახლა განიცდით უკვე რა. განიცდით და აი ამ დარტში ხართ. მაგრამ მინდა გითხრათ რომ ეს ადამიანი, მოდით ნახოთ, შევეკითხოთ კარგით. ეს ადამიანი საერთოდ ვინ იყო თქვენთვის, აბა? ეს ადამიანი იყო გაურკვეველი პიროვნება, ბოლომდე ამოუცნობი. აი ნახეთ. ბოლომდე ამოუცნობი. და თქვენ შეგიძლიათ თქვათ, რომ ამ ეს პიროვნება კარგად იცოდით და კარგად იცნობდით? Ара. Ара, чему карго თქვენ შეცდით ამ ადამიანში? მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არის სამყაროს მიერი გაკვეთილი, ჩვეულებრივი განსაცდელი, რომელიც თქვენ მოგცემთ რაღაცა ჭკუას, გონებას შეგძენთ, სიბრძნეს შეგძენთ და აგრეთვე ну рагаца рагаца твисებებს შეიძენთ რაც менталურად დაგეხმარებათ რომ менталურად გაიზარდოთ. Модит ნახოთ ამ პიროვნებას რა უნდა თქვენთან. მისი ფიქრები. Ну აქ ჩანს როგორც საყვარლის სტატუსით ეს ადამიანი. ამ პიროვნებას არც უფიქრია სერიოზულად ამ ურთიერთობაში ყოფნა. გინდათ გაჩვენოთ? აი კვერთხების მეფე. Холод хорციელი ინტერესი ამოქმედებდა ამ ადამიანს, ამოძრავებდა. მეტი სხვა არაფერი. Კარგით, შეიძლება თქვენს გაწყობდათ ახლა ეს ურთიერთობა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხორციელი ურთიერთობის დროს უნდა იცოდეთ, რომ ეს არ არის სტაბილური ურთიერთობა. უფრო სტაბილური, უფრო ხანგრძლივი ურთიერთობა არის მაშინ, როცა გულით და სულით უყვართ ადამ ქალს და მამაკაც ერთმანეთი. ნახოთ ახლა რა ხდება მომავლიდან? რა მოდის თქვენკენ მომავლიდან? ნახოთ, მოკლედ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის. მოკლედ წავიკითხე ახლა ეხლანდელი მდგომარეობა და ახლა მომავალი. სამი არკანი. მომავლიდან რა მოდის თქვენთვის? კარგი, პოზიტიური, სასიხარულო. აქ ჩანს ღვთის ფარველობა, ღვთის შეწევნა. თქვენს გვერდით ჩანს ადამიანი ერთგული. გამოჩნდება მომავლიდან ერთგული პიროვნება, რომელიც მთლიანად დაგავიწყებთ აი ამ თქვენს
ძველ ურთიერთობას, ძველ სიყვარულს, მთლიანად ეს ისეთი ჰარმონიული ურთიერთობა იქნება. აი სწორედ აი ასეთ ურთიერთობაზე ვამბობ, რომ ეს არის სულიერების დონეზე, გულით, სულით რო უყვართ ადამიანებს ერთმანეთი, ხო, ქალს და მამაკაც. აი ეს არის დიდი ხნით, დიდ ხანს რო გაგრძელდება. Მოდით შევეკითხოთ აბა პერსპექტივა ამ ურთიერთობის. Perspectiva ურთიერთობის. Ეხლა ნახეთ რა ხდება, თქვენ კიდევ მოყვებათ, თქვენ კიდევ გაყვებათ ეს სევდა რაღაცა წინა ურთიერთობის და თქვენი პარტნიორი არის ცოტა მოწყენილი, რომ მოწყენილი რომ გრძნობს, რომ ისე არ გიყვართ, როგორც მას უყვარხართ. Ეხლა მე ვსაუბრობ მომავალზე. Აი ნახეთ, ძალიან მოსწონხართ თქვენ. Ძალიან. Აქ ხდება გაცვლა გამოცვლა თქვენი აზრების დამეგობრება ჩანს. აი რაღაც ესეთი სიტუაცია, ძალიან მოგწონთ ერთმანეთი. Აქ ჩანს აგრეთვე ღვთისმადლი, ნახეთ. ღვთისმადლი, შეიძლება ითქვას, რომ ეს ადამიანი მომავლიდან, აი მოდის, მარტო ამ ადამიანზე კი არ ვსაუბრობ, საერთოდ მომავალზე ვსაუბრობ. მომავლიდან მოდის აღზა ღვთისმადლი, უზარმაზარი დიდი დახმარება. ახლო მომავლიდან. აბა ვნახოთ ერთი, როგორ ჩანს ეს მადლი. Როგორი გაძლიერება ჩანს თქვენი? Რამხელა წარმატება მოდის, რომ იცოდეთ. Ნახეთ, ჩქარობს დიდი წარმატება თქვენკენ. Წარმატება, ეს წარმატება შეიძლება იყოს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებული, შეიძლება იყოს კარიერასთან დაკავშირებული. Მოკლედ, რაც გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული, ამასთან დაკავშირებით ჩანს დიდი სიხარული, დიდი წარმატება. Და მესამე არკანი კი აქ ჩანს აი გზების მოძიება, გზებს ეძებთ უკეთესი ცხოვრებისთვის, უკეთესი ბედნიერებისთვის. გესმით, ეს მოდის მომავლიდან. მომავლიდან და აბა ვნახოთ გზა. გზა, გზის გამოჩენა. სევდა, პესიმიზმი ეს ყველაფერი რჩება წარსულში. და ღვთისფარველობა. ღვთისფარველობა ისეთი, რომელიც აი წყალქვეშა, როგორც წყალქვეშა დინებები, დაფარული. დაფარულში ჩანს ღვთის დიდი მფარველობა, ღვთის შეწევნა. Და დარწმუნებული ვარ, თქვენ ამას გრძნობთ. Რა მაგარია. Მონეტების მეფე ამოვიდა. მონეტების მეფე, თქვენ ჩახართ აი ასეთი გაძლიერებული. Მე ახლა არ ვაკონკრეტებ აქ ქალზე ვლაპარაკობ თუ მამაკაცზე ვლაპარაკობ. Მოკლედ, ორივე ვარიანტში თქვენ ჩახართ გამართული წელში, მომავალში, გაძლიერებული და აბსოლუტურად რო გავიწყდებათ წარსულის გულის ტკივილი. აბსოლუტურად, იმიტომ რომ თქვენ ბევრად უფრო უკეთესი ადამიანი დაგიდგებათ გვერდით და არა მარტო პირად საკითხებში გაგიმართლებთ, არამედ კარიერულათაც, ფინანსურად, რაღაცა ღვთისშეწევნა ჩანს, ღვთის დახმარება ჩანს. ნახეთ, აი ახლა მოვიღებ არკანებს და გაჩვენებთ. ერთი, მეორე, მესამე. მე ვიღებ ახლა პროგრამისთვის, რომ შევადგინო პროგრამა თქვენთვის. ღვთისმადლი, ნახეთ, ორმაგი. ამაში შეხედეთ. ღვთისშეწევნა და ღვთისთანადგომა. Და აგრეთვე დიდი წარმატება, დიდი კმაყოფილება, დიდი ბედნიერება. დიდი ბედნიერება, როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე კარიერულ ფინანსურად. მგონი ჩანს ხო ყველაფერი, აი ნახეთ. აი ესეთი 4 არგანი ამოვიდა, 4 კარტი. თქვენი ბედნიერი მომავლისთვის. Შეგიძლიათ დასკრინოთ ეს არგანები, ან მე გადავუღებ ფოტოს და ვიდეოს თავსართად, ასე ვთქვათ, ავტვირთავ. Კარგით, აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ჩემოკარგებოთ თქვენთვის. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, მართლაც კარგი ინფორმაცია იყო. დასაწყისი ცოტა სევდიანი, მაგრამ ბოლო კბილი და ბედნიერი. აი ეს უკვე კარგია. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, შემოკარგებო და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ და დააკაპეთ მოწონებაზე, თითოეული თქვენი მოწონება უმნიშვნელოვანესია პირველ რიგში თქვენთვის, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის. ჩემთვის, როგორც სამოტივაციო ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. იმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით.
Când dasuat ușualot tarosan șekitxoebs da miiğebt pasuxebs. Ai am pasuxebit am informațiit tkven iknebit gaptxilebuli anu sheiararebuli. Minda gisurot jamtheluba bednireba kargat qopna da vtis shechevna konodet. Momaval shekhvedrat.